გამოდერეკიდან ეს ვიდეო ძალიან დიდი გამოვიდა, გადავწყვიტე რომ სამ ნაწილად გამეყო, არ რომ ნაწილად ყოველ შემთხვევაში. ნუ ნახოთ, პირველი იყო ნეგატიური, მეორე იქნება პოზიტიური და მესამე უნდა იყოს ესეთ შეფასება, ხოლო იმედია პოზიტიურს და შეფასებას შევეცდები რომ ყველანაირად ერთ ვიდეოში ჩავაწიოს პოზიტიური და შეფასება. მოკლედ, რაც შეეხება პოზიტიურს, როგორც წინა მოვიშორე ნეგატიური და რაც შეეხება პოზიტიურს, მოკლედ, პოზიტიურს ძალიან ბევრი კარგი თვისება აქვს, მოკლედ იმას რომ იყო იუთუბერი და შევეცდები რომ ყველანაირად კარგად და ყველანაირად ასე ვთქვათ, ხალისიანად გითხრათ მოკლედ ეს ყველაფერი. მოკლედ პოზიტიურის ყველაზე მეხუთე ჩავსვი, რაც ნეგატივშიც არის, როგორც პირველ ვიდეოში გითხარით, ზოგიერთი რაღაცა ნეგატიურიც არის და პოზიტიურიც. გარჩევთ თქვენ თვითონ როგორი თვალით შეხედავთ. პოზიტიურში მეხუთეში ჩავსვი პოპულარობა და ყურადღება. ერთ-ერთი ყველაზე კარგი რაღაცა ვაფშე, რასაც ანუ იუთუბერობა, რაც იუთუბერობა მომცამე, ეგ არის პოზიტიურობა. კი და პოპულარობა. არაერთხელ მინახავს ვაფშე, რომ ეგეთი მომენტი მქონია, რომ როდესაც ხოდა იქ წლებში ისეთ ადგილებზე მოძრაობ წრეში ხო? ადამიანები მოდიან, რომლებიც კარგად არიან შენს მიმართ განწყობილი და ძალიან ესე თბილად, ღიმილით გელაპარაკებიან, ან მაღაზიაში რო შედიხარ და იქ გაჩერებული ხარ, იქ შედგა ხარ, ხოვაზე ხარ. ეგეთ სიტუაციები ძალიან ბევრი კარგი პოზიტიური და ძალიან ბევრი კაი ნეგატივი, ძალიან ბევრი პოზიტიური და ძალიან ბევრი კარგი ხალხი მინახავს. მოკლედ, რაც ქუჩაში შევხვდები განსაკუთრებით მაშინ როცა თბილისში ვარ ხოლმე, მაგათად მაღაზიაში როცა რიგში ვარ და რამე, ასე რომ აქვს იუთუბერებსაც ეს თვისება პოზიტიური და პოპულარული როცა ხარ და ხალხი გრძნობს და ხალხი რაღაცა ქუჩაში კომპლიმენტს გეუბნება, ეგ ძალიან კარგია, ასე რომ მეხუთეზე ჩავსვი პოზიტიურში პოპულარობა და ყურადღება. ანუ ყურადღებასაც თავისი პლუსი აქვს, როდესაც ხალხი ყურადღებას გაქცევს. პროსტა როცა იქ ყურადღება პოზიტიური არის, მაგხრივ ერთ-ერთი ყველაზე კარგი რაღაც არის ვაფშე რაც კი მინახავს. ასე რომ ვიტყოდი რომ მეხუთე ყველაზე კარგი ვაფშე პოზიტივებში არის ყურადღება. მეოთხე პოზიტიურებში რაც ჩავშვი არის ძალიან მოკლე და ძალიან მარტივი პერსპექტივა და წვდომა. რეალურად ეგ რასაც ნიშნავს, ანუ როდესაც ხარ იუთუბერი, ძალიან ბევრ რაღაცაზე გაქვს პერსპექტივა და ძალიან ბევრ რაღაცაზე გაქვს წვდომა, რასაც რეალურად არ გექნებოდა ეგ წვდომა, რო არ იყო იუთუბერი. მაგალითად, როდესაც იუთუბერი ხარ, უმეტესი ხალხი გიცნობს ვაფშე და თუ იციან რომ განსაკუთრებით ანუ ადამიანი კარგი ხარ, როგორ გითხრა, უმეტეს ადამიანს რისკი არ აქვს შენთან დაკავშირებით. როდესაც იუთუბერი ხარ, საკმაოდ ცნობილი ფიგურა ხარ და ყველა ძალიან მარტივად შეუძლია გაიგოს შენზე ინფორმაცია. ასე რომ ანუ ყოველთვის თითქმის ყველა მიცის ვინ ხარ, რას წარმოადგენ და ძალიან მარტივად მიუძლებათ შენ ცხოვრებაზე, თქვა და შენ ინფორმაციაზე ხელი. ასე რომ ეგაც თქვა ძალიან კარგი რაღაცა არის, იმიტომ რომ ბევრ რაღაცა ისეთ შეიძლება გქონდეს წვდომა YouTube-ის დახმარებით და პერსპექტივა YouTube, როდესაც ხარ იუთუბერი. რადგან რეალურად თუ იუთუბერი არ ხარ, ფაქტურად შეუძლებელია გქონდეს დარწმუნება დამიჯერეთ მაგას პირადი გამოსვლებიდან. დამიჯერეთ მაგაზე პირადი გამოსვლებიდან შემიძლია მოკლედ ვილაპარაკო. რაც ხება მესამეს პოზიტიურებში არის ნეგატიურის პირველი. მესამე ყველაზე პოზიტიური რაღაცა რაც არის სოციალური იმიჯი. და რეალურად რასაც ვიტყვი სოციალურ იმიჯში არის ეგ, რომ თქვენ წარმოიდგინეთ ძალიან ბევრი ადამიანის დამოკიდებულება იცვლება შენ მიმართ. როდესაც YouTube-ზე ყავს ბევრი subscriber-ი, Instagram-ზე ყავს ბევრი follower-ი, ან TikTok-ზე ყავს ბევრი follower-ი, მოკლედ სოციალურ ქსელებში ძალიან ცნობილი როჟა ხარ. უმეტესი ადამიანი როგორ მინახავს, იცით, აი არერთხელ მქონია ეგეთ შეხება ვაფშე, რომ აი, როდესაც პატარა იუთუბერია, პატარა ფიგურა, პატარა public ფიგურა შემოდის, ანუ სიტყვაზე ან რავი community-ში რაიმებს გავსი და ძალიან სხვანაირი მიდგომა არის, ყველას ფეხებზე კიდია, არავინ ყურადღებას არ აქცევს, არავინ ეგეთი, მაგრამ აი ბუმ და მომენტი რიცხვებს დაინახავენ თუ არა და საბებს დაინახავენ, ეგრევე ყველა გიждდება, ვა, რაღაც ყველა იცის შენ ხუმრობებზე, რაღაც ყველა საერთოდ ყველაზე მაგარი როჟა ჩანხარ, რაღაც ძალიან ძერსკი ხარ მაშინ, ყველას კარგი ტიპად ეჩვენები, ყველა იცის წვეთში როგორც თქვი შენ ხუმრობებზე, ყველგან ყველა გეპატიჟება და ყველგან ხომ ეხლა ანუ გეკონება რაღაც შენი ის იცვლება რა, ანუ იმიჯი და ამიტომაც ვიტყოდი რომ მესამე ყველაზე კარგში რაც ჩავსვი იმაში რომ იყო იუთუბერი, ეგ არის სოციალური იმიჯი მოკლედ. ძალიან ცვლის იუთუბერობა, ამას ხომ ვერ მოხსენი. ძალიან ცვლის იუთუბერობა შენ სოციალურ იმიჯს და ძალიან ბევრი ისეთ რაღაცაზე აქვს გავლენა, არზეც რეალურად პროსტა არ გექნება დამიჯერეთ. ასე რომ მესამეზე რავი გადავწყვიტე ამის გამო სოციალური იმიჯი ჩამესვა. როგორც თქვი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც არის ეგ. მეორეზე ჩავსვი თქვენ წარმოიდგინეთ ახალი მეგობრები პოზიტიურში. და რატომაც ჩავსვი ახალი მეგობრები, ის არის რომ YouTube-ის დახმარებით საერთოდ გავიცანი ძალიან ბევრი ადამიანი, რამდენიმე მადედა დღესდღეობით ჩემი ძმაკაცებს და უმეტესთან საერთოდ კი რა ყველასთან კარგი ურთიერთობა მაქვს მე დავიწყოთ მაგით. მაგრამ რამდენიმე ისეთი ადამიანი გამაცნო და დამეხმარა ისეთი ადამიანების გაცნობაში, რომლებსაც რეალურად YouTube-ი რო არა და რო არა ეს ჩემი სოციალური იმიჯი რაც დღეს მაქვს, პროსტა ვერ გავიცნობდი. ერთ-ერთი ყოველსათვის ყველაზე საყვარელი მაგალითი, რომელიც შემიძლია ვთქვა მაგალითად, რომელიც შეიძლება იცნოდეთ, ეგ არის მირველა. მირველა დღესდღეობით არის ერთ-ერთი ყველაზე ჩემი კარგი ძმაკაცი ვაფშე და ძალიან მიყვარს ეგ ადამიანი, რავი, ჩემთვის იმენა ოჯახის წევრითაა შემიძლია ვთქვა. მირველა არის ჩემთვის მოცემ მომენტში ყველაზე ისეთი ადამიანი, რომელსაც პირადად ვიცნობ, რომელიც დამეხმარა, ანუ რო არა ინტერნეტი ვაფშე ვერ
ვერ გავიცნობდი. ან შეიძლება კიდე იცოდეთ ერთ ჩემ მეგობარი შიშკა, ანუ League of Legends community-ში შეიძლება იცოდეთ, რავი, ზუსტად არ ვიცი და კიდე რამდენიმე შემიძლია თქვა როგორც არის მაგათად ნიკიტა, ლუკიჩა და რავი, რამე გრიგალას ვიცნობ პირადად მაგალითად და რო არა იუთუბერობა ვაფშე ვერ გავიცნობდი და ხო ხვდებით რას ვამბობ მოკლედ. იუთუბერობა მას თქვა დიდი გზა გამიხსნა იმაზე თუ რომელ ადამიანებს გავიცნობდი. და როგორც რო არა იუთუბერობა გრიგალას ნახდათ ვერ გავიცნობდი პირადად. ყველანაირად შევესწრებოდი, მაგრამ რაღაცა შემეპარებოდა ეგ საშუალება მქონოდა ან მირველა გამეცნო, იმიტომ რომ როდესაც კონტენტ კრეატორები ერთმანეთთან იწყებთ ურთიერთობას, ხო? ძალიან ბევრ რაღაცა პრობლემებს, ბევრ სიხარულს და ბევრ ინფორმაციას, ასე ვთქვათ, უზიარებთ ერთმანეთს. და ამ ინფორმაციის გაზიარებაში ნენელა მეგობრდებით, ხო მიხდით და ნენელა, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, გეგონება მნიშვნელოვანი ადამიანები ხდებით ერთმანეთის ცხოვრებაში. შესაძლოა მეორეზე ჩავსვი მოკლედ ახალი მეგობრები და იმის საშუალება და იმის საშუალება მოკლედ ძალიან მიხარია რომ მომცა YouTube-მა, რომ ეს ადამიანები გამეცნო მოკლედ ამ YouTube-ის და ინტერნეტის, ანუ ამ სოციალური ქსელების დახმარებით მოკლედ. ასე რომ მეორეზე გადავწყვიტე რომ ჩამესვა ახალი მეგობრები. როგორც თქვი, თითოეული თქვენგანი, იმიტომ რომ რავი, ცხოვრებაში არაერთხელ მქონია ეგეთი ვარიანტი, რომ როდესაც მაგალითად აი ცუდ ხასიათზე ყოფილა რა სიტყვაზე იმედგაცრუებული რაღაცაზე, ჩემი YouTube-ის კომენტარებზე შევსულა, ან მაგალითად როდესაც live stream-ი ჩამერტავს, ან უხასიათოდ რო არ და რა გავაკეთოთ, აი მოდი live stream ჩავრთავ, ცოტას ვითამაშებ, გავერთობ ბიჭებს და ველაპარაკები ჩატში რამე, ან YouTube-ის კომენტარებში გადამიხედავს, ან პირად ცხოვრების მაგალითად მოგიყვანთ მოკლედ. როდესაც YouTube-ის კომენტარებში გადამიხედავს, ხო არაერთხელ მინახავს ეგეთი კომენტარები, რომ აი აუ რეძეგ შენ გენაცვალე, ვარა მაგარი როჟა ხარ, საღოლსმაო ეგრე გააგზელე, ეგრე მიაწეკი. და აი კიდე ჰეითერების აზრი გენაცვალე, მაგრად გავერთე, საღოლ მაგარი ხარ. კომპლიმენტები დამეჯერეთ, შემიძლია თქვა პირადი გამოსვლებიდან, რომ აი კომპლიმენტები უკლები, რაც კი მინახავს ვაფშე ცხოვრებაში. ერთ-ერთი ყველაზე დიდი мотиваცია ყოფილა ჩემთვის და ერთ-ერთი ყველაზე როგორ გითხრათ, აი მუხტი ასე ვთქვათ, ან ბიძგი რო წინ წახვიდე. მნიშვნელობა არ აქვს რამდენი ჰეითერი იქნება, მნიშვნელობა არ აქვს რამდენი ადამიანი მოგაყენებს შეურაცხყოფას. ყველაზე დიდი იმპაქტი რომელსაც კი ქონია და ყველაზე დიდი გავლენა ჩემზე ამ პოზიტიურებიდან და ნეგატიურებიდან. ასე რომ ვიდეოს შეფასებას ეგრევე ვიტყოდი საერთოდ თავიდან ბოლომდე. ეგრე შევაფასებდი რომ community არის ჩემთვის ყველაზე დიდი გავლენა. ყველაზე დიდი ძალა და ყველაზე დიდი мотиваცია და ყველაზე დიდი დატვირთვა რასაც მოაქვს. როგორც ისევ და ისევ თქვენ ხართ და ყველაზე პოზიტიური ჩემთვის ეგაა და ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იმდენად აი ჩემ community-ში არაერთხელ მიმიღია ყველაზე კარგი შეფასება ვაფშე, რომ აი იმდენად საყვარელი და იმდენად თბილის ხალხი შემოდის ხოლმე მოკლედ სტრიმზე, იმდენად ისე ბილად გელაპარაკებენ, იმდენად ჯიგრულად, იმდენად კარგად, რომ შანსი არა რომ ეგ რაღაცა გულზე არ შეიგეხოს, ან შანსი არა რომ არ გესიამოვნო. იმდენად მოყვება ყველა იუმორში, ღადაობაში ჩემი YouTube-ის კომენტარებში გადახედავ, უმეტესი ადამიანი დაჟე ჩემ ვიდეოს რაღაცა მე თვითონ მიკვირს ითი დამისახურე, მე თვითონ წარმოდგენა არ მაქვს, მაგრამ ჩემ ვიდეოებს რო გადახედავთ, ხო, ანუ ნებისმიერ ვიდეოს თითქმის რომ მოწევ ხოლმე, უმეტესი ადამიანი თავიდანვე რაუდენ გასაკურიც რომ დაიყოს, ისე ლაიქებს უარს უყურებენ ჩემ ვიდეოს. ანუ იმას კი რომ ფეხებზე კიდიათ, რომ ჯერ ლაიქებენ ვიდეოს და მერე უყურებენ. ანუ ჯერ მარტო აი პატარა დეტალი მეუბნება იმას თუ კომენტი რამდენად პოზიტიურადაა განწყობილი და რამდენად კარგად. და აი ეგ პოზიტიური განწყობა და აი ეგ პოზიტიური გულით მოტან არ ვიცი როგორ თქვა, რთული ასახსნელი არის ძალიან. აი პოზიტიური განწყობა და ეგ კარგი გზა მოკლედ ასე ვთქვათ, როგორც გადმოგცემთ, ანუ მაგ სიყვარულს ჩემს მიმართ, თუნდაც კომენტარებში, თუნდაც მაგ ლაიქით არ აქვს უშვება, ნებისმიერი გზით, თუნდაც live chat-ში როდესაც შემოდიხართ და კომპლიმენტს მეუნებით ელემენტალურსაც კი, ხო? აი ეგ იმდენად დაბათილებს მაგ ნეგატიურ გინებას, რაც პოზიტიურებში ვთქვი პირველზე, რომ ძლევს მოკლედ და ეგ აჩენს ყველაზე დიდი мотиваცია შემიძლია ვთქვა, რომ ანუ რო ხედავ რომ ხალხი იცის, რო ხედავ რომ ხალხი ხალისობს, მე მაგაზე მეტად არაფერი არ მახალისებს და არაფერი არ მაბედნიებს, როდესაც ანუ მაყურებელი ჩემი ვიდეოების კმაყოფილი არის. და რავი, ჩემთვის ყველაზე დიდი მნიშვნელობა მაგას აქვს და ანუ სულ არ მაინტერესებს და ყველანაირ შემიძლია დავაიგნორო ჰეითერების და იმ ნეგატიური ხალხის აზრი, რომელიც სიტყვაზე უმიზრად მაყენებს შეურაცხყოფას, თუ თუნდაც ერთი ადამიანი მაინც არის, ვინც ბედნიერია ჩემი ვიდეოების ყურებით. ასე რომ მირჩენია იმაზე ვიფიქრო და იმისთვის ვიწოვ და იმისთვის ვიშომო, ვინც ჩემი კონტენტით ერთობა და ხედავს იმ უხეშად ვთქვათ თავგანწირვას, რასაც მე ვდებ და იმ დროს და იმ ემოციას, იმ ნერვებს ამ ჩემი ვიდეოებში ერთობა, ვიდრე იმაზე ვისაც უფეხებზე ვიდივარ, ხომ? და ასე რომ რავი. ყველანაირ ფოკუსს ვცდილობ იმ ხალხზე გავაკეთო, ვინც ჩემს მიმართ კარგად არის განწყობილი და ასე ვთქვათ, ვინც ერთობა ჩემი კონტენტი და ვინც ხალისობს მოკლედ და მეც თავს არ ვძოგავ მათთვის ალბათ ჩანს, იმედია ჩანს ყოველ შემთხვევაში ყველანაირი ყურადღებით ვაფშე თქვენს მიმართ რაც მაქვს ნებისმიერი სახის კომენტარებში ვაფშე YouTube-ზე მაქვს საუბარი რა თქმა უნდა და Twitch-ზე თუ რამოდენს გკითხულობ ჩატს და რამდენადაც ყურადღება მოგაქციოთ. და რაც შეეხება რეალურ და პირად მაგალითს რაც მინახავს მოკლედ ცხოვრებაში, როგორც ანუ ზემოთ ერთ-ერთი პოზიტიურში აღვნიშნე პოპულარობასთან ერთად, საქართველოში არაერთხელ მქონია როგორი მაგალითი, იცით, აი საქართველოში რო ვიყავი, მაგალითად აი პურსო ელოდები რაღაც დილას აიტანო სახში ან რაღაცა ეგეთი და აი რიგში ხარ ან რაღაცა ეგეთი წარმოიდგინეთ და აი ვიღაცას გაუჩერები ვარ და აი ვა შენი სარა ხარ და ვა ხო მე ვარ და ისო კარგი კომპლიმენტები და აი ძალიან გვიყვარ ხარ და აი უფროსებს ვთქვამ თუ აი ჩემი შვილი გიყურებს და აი ვერც კი წარმოიდგინე როგორ ერთობა ხოლმე შენ რო გიყურებს და
შენი ხმა როგორ მეცნობა შემთხვევით რაღაცა იგი და კი ჩემი შვილი გიყურებს ტელეფონში ისე ერთობა ხოლმე ჩემების თუ შენზე ლაპარაკობენ ან ბავშვებს გაუჩერები ვარ და აი აუ საღო მაგარი ხარ ეძებ მიაწექი ან თქვენ წამდგენთ უფროსებსაც კი ჩემს ვაკაცებთან ერთად ჩემის ვაკაცები თვითონ გაგიჯებულან მაგაზე რომ იმდენ უფროს გაუჩერები ვარ ქუჩაში ან გაჩერებასთან ახლოს ან სიტყვაზე პარკში რო ყოფილვართ რომ 25-28 წლის ბიჭები აი ვა შენზე გამიგია ძმაო საღო მაგარ კონტენტს აკეთებ და ეს ვიდეო მომეწონა დანარჩენი წავა რა და ეგეთი რაღაცა კომპლიმენტები არაერთი მომსვლია ცხოვრებაში პირად მაგალითშიც რა და ძალიან გულზე მომხვედრია ეგ ძალიან თბილად იმიტომ რომ უგრძნობდი მაგ ადამიანებში ემოციას გრძნობდი რომ ეგენი ნახდი იყო და გრძნობდი რომ კომპლიმენტი ნახდი იყო არერთხელ მქონდა და ეგეთი მაგალითი რომ აი უცებ გაუჩერდი ვარ ქუჩაში ვიღაცას ეს ზუსტად სწორად მოვდივარ და ვა რეძერგი და მოსვლა და შეიძლება ჩაგეხვიდო და ეგრე პატარა ბავშვი მოსვლა გადამხვევიან ვა შენ გენაცვალე რეძერგი დაკახელი და ეგეთი რაღაცები კომპლიმენტები და ეგეთი სიტუაციები არაერთი მქონია ჩემი მეგობრების თვალწინას და მეთქნაც კი როდესაც მარტო ყოფილა თბილისში ასე რომ ჩემთვის ყველაზე დიდი мотиваცია ვითხოვდი და ყველაზე დიდი იმპაქტი რასაც აქვს ცხოვრებაში არის ისევ და ისევ ის ბედნიერი ხალხი ვისაც ვწოვები და ჩემთვის ყველაზე დიდი ასე ვთქვათ мотиваცია მოკლედ ხართ თქვენ შემიძლია ეგრე ვთქვა და ყველა ნეგატიურს შემიძლია დავაიგნორო თუ ერთი ადამიანი მაინც შემიძლია ჩემი თუნდაც მაგ იდიოტურად თამაშით ბედნიერი დავტოვო რავი ძირითადად ეს იყო და ეს მოკლედ რაც მინდოდა მე თქვა მიგოებო ეს ვიდეო მინდოდა რომ ერთ პარტად გამეკეთებინა მაგრამ რაღაც მინდოდა რომ ყველანაირად გულწრფელი და ყველანაირად ისეთი ყოფილიყო როგორც ის მინდოდა გადმომეცა რასაც გზნობ მართლა და ანუ თუ იმე სამ ორი დიდი ვიდეოს ყურება ეზარებოდა ბოდიში რომ მოკლედ ცოტა დიდად გავუწელე რა პროსტა როგორც თქვი მე ყოველთვის იმას ვლაპარაკობ რასაც გზნობ და იმას გადმოვცემ რასაც გზნობ მოკლედ გულიდან ძირითადად ეგ მინდოდა მეთქვა ეგ იყო და ეგ მოკლედ რავი всё საკმაოდ რთული ვიდეო იყო არ მოვიტყუებით და იმედია მოგეწონათ მოკლედ ეს ვიდეო და რავი იმედია გაიგეთ ბევრი რაღაცა რამდენად რთულია ერთდროულად იყო იუთუბერებასთან დაკავშირებით მოკლედ გაიგეთ ბევრი რაღაცა და უნდა მეთქვა იმედია გაიგეთ ისიც თუ რამდენად რთულია იყო ერთდროულად იუთუბერი და რამდენად კარგი და რამდენად რა განსხვავება იმაში რომ ერთი იყო იუთუბერი და რა განსხვავება იმაში რომ მეორე იყო ქართველი იუთუბერი ეგ ორი სრულიად სხვადასხვა რაღაცა არის და ამ პრობლემებს რომელიც ახლა მე ვთქვი და პოზიტიურ რაღაცებს რაც მე ვთქვი ამას შეიძლება სხვა იუთუბერი სულად გადიოდეს ეგეც გაითვალისწინეთ დიდი თხოვნა იქნება იმიტომ რომ ყველა იუთუბერის კარიერა თუ როგორ მიდის მაგ წარმატების პასუხად ეტაპამდე თუ წარმატება ხო იმას რაც მე მივახციე ან გარკვეულ ეტაპამდე სადამდეც მიდის ყველა იუთუბერის კარიერაში ეგ გზა სხვანაირი არის და ამ ვიდეოში მე ყველანი შევეცადე რომ პროსტა ჩემი მხარე დამენახა და ჩემი გზა და მეჩვენებინა თქვენთვის მოკლედ თუ სად შემხვდა ქვა და რომ მოქვა წამოვკარი ფეხი და როდის დამხვდა ადამიანი და რომელმა წამომაყენა როდესაც აქცეული ვიყავი და არაერთი ადამიანი მქონია ჩემს ცხოვრებაში რომელსაც როდესაც წავქცეულ ვარ ფეხი დაუჭერია YouTube-ის კარიერაში და ყველანი შეეცადა რომ ვერანაირად ვერ წამოვდგარიყავი მაგრამ როდესაც ყველაზე მარტოსული ვიყავი და ყველაზე უსუსული და არ ვიცოდი რა გამეკეთებინა არაერთი ადამიანი სულად უცხო მინახავს სულად უცხო ადამიანი მინახავს რომელსაც აი ესე გამოუშვერია დახმარების ხელი და ძმაო ჩემო წამოდექი ჯერ შენი გზა არ დამთავრებულაო ამ ადამიანებში დავასახელებდი ყველა დროის შემოსაყვარლეს ქართველ იუთუბერებს რომლებიც არიან ჯეომაინერი რომელსაც მიყვარს იმენა ეგ ადამიანი ნიკა TMG მაგალითად რომელსაც იგივეს ვიტყოდი ყოველთვის მეკითხებიან ხოლმე ერთ-ერთი ყველა დროის ყველაზე კარგი ადამიანი ვაფშე შემიძლია ვთქვა ვინც გამიციან ნიკა TMG ქართულ YouTube-ზე და ერთ-ერთი ყველაზე დიდი თანადგომა მაგ ადამიანისგან მიგზნია შემიძლია ვთქვა ძალიან მიყვარს ვეჭი ნიკოლოზ იმენა მოგითხვა შენც მაუჩემო იგივე შემიძლია ვთქვა გრიგალას და ზიპერაზე ორ ყველაზე მომაკვდინებელ დუოზე როდესაც დაკარგული ვიყავ YouTube-ზე ჩემ ადგილს რო პოულობდი და არ ვიცოდი რა გამეკეთებინა მაგ ორი ადამიანისგან არასდროს მომკლებია ყურადღება და არასდროს მომკლებია ისო აი რეძეგ მიდის შეგილია მაგის დედაც გამოგივა იმენა წამოდექი შენი რასაკეთებ აი ეგ მომენტი არაერთხელ მქონია რა უნდა გამოგივიდეს მიდი იმენა აი პოზიტივი мотиваცია ყოველთვის იყო მაგ ადამიანებისგან ყოველთვის მოდიოდა რა და ეგ ძალიან დამხმარებია. იგივე შემიძლია ვთქვა ირაკლი გეიმერზე და იგივე შემიძლია ვთქვა მოკლედ კიდე ერთი მომენტი მახსენდება ირაკლი გეიმერს და ჰულის ძალიან მნიშვნელოვანი მაგ კაცს არაერთხელ გავიხსენებდი როგორც ჩემი YouTube-ის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ვარიანტად, როდესაც ეგ ბიჭები გვერდში დავიდგნენ და დამეხმარნენ და ერთ-ერთი ყველა დროის ყველაზე ჩემი საყვარელი მაგალითი თუ ვინმე მოვიტყდება ბოდიში, მაგრამ ბოლოში მაგ ადამიანს მოვიხსენებდი ალბათ ყველა დროის ყველაზე ჩემი საყვარელი მაგალითი და ყველაზე მისაბაძი მაგალითი შრომის მოყოლეობაში და სიმართლის ბაზარში ეგ არის მაუ გიონცეს ვეჭი შემიძლია თქვა გიონცეს დიდი მოკითხვა ძმაო და კოცრა კიდე გიონცეს ვეჭი ძალიან მაგარი მიყვარს ეგ ადამიანი და მაგრად მევასებაც ვეჭი იმიტომ რომ კამერის წინ ანუ რეალურად სტრიმის დროს ყოველთვის ის არის რაც არის და ყველაზე მეტად მაგას ვაფასებ მაგ ადამიანში შეიძლება იყვნენ კიდე რამდენიმე იუთუბერები ზოგი აქეთ ზოგი იქით მაგრამ იმედია ვინმე არ გამომჩა და იმედია ვინმე მაგაზე ნაწყენი არ დამრჩება ასე რომ მაგ ადამიანებს უდიდესი მადლობა მაგაში და მაგისთვის როდესაც ჩემ თავს მე თვითონ ვიპოულობდი და როდესაც ძირს ვეგდე და უმეტესი ადამიანი ფეხს მაჭერდა პლიუსო იმიტომ რომ არავის არ ქონდა იმის სული მე წამომდგარიყავი ამ ადამიანებმა ისე გამომიწოდეს აი ესე დახმარების ხელი როგორც არაფერი
და ჩემთვის მაგაზე დიდი мотиваცია არაფერი არ ყოფილა, როდესაც მაქილს ხელით ჩავჭირე მოკლე და სიხარული წამოვდექი წვეთში, რომ ის გზა გამეგზდებინა, რასაც ქართველი იუთუბერობა ქვია, იმიტომ რომ როგორც თქვი, ქართველი იუთუბერი ძალიან რთულია, მილიარდჯერ რთული ვიდრე სხვა ენის წარმომადგენელი იუთუბერი, იმიტომ რომ ნიშნობა არ აქვს რამდენად სწავლობ ქართულ იუთუბზე და ნიშნობა არ აქვს რამდენს შრომობ. სპორტსა შეუძლებელია რომ ფინანსურ წარმატებას მიაღწიო. ამიტომაც ვიტყოდი რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი რთული გზა არის რომ და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ გზა და რთული ნაბიჯი გადასადგმელად ის რო გერქვას მოკლედ ქართულ სოციალურ ქსელებში ქართველი იუთუბერი. ძირითადად იყო მოკლედ რაც მინდოდა მეთქვა ქალბატონებო და ბატონებო. დიდი მადლობა თვითონ თქვენგან ყურადღებისთვის. გაკეთეთ უყოლას, როგორც ყოველთვის ვიდეოს ბოლოში აბავთ ენერგია მომავსო. დიდი ბოდიშურთით რომ მე გამოვჭა პოზიტიურებში, ან ვინმე იუთუბერი გამოვჭა, ვინც მე დამეხმარა და სახელი არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში რომ მოგითხო ყველა ოფში მაგ ადამიანს, ვისაც ელემენტარული წვლილი მაინც მიუძღვის მაგ საქმეში. და ბოდიში ვიხდი იმაში კიდე თუ რომ მე გამოვჭა ნეგატიურებში. შეიძლება აკეთ-იქით 1-2 პატარა დეტალი პოზიტიურებში და ნეგატიურშიც გამოვჭა, მაგრამ ალბათ ყველანაირად შევეცადე რომ ყველანაირად გამომივიდა ეგ, ის დამენახებინა მოკლედ რასაც გრძნობდი ამ დროის განმავლობაში და რამდენად რთული და რამდენად კარგი შეიძლება იყოს იუთუბერობა ერთდროულად მოკლედ რა. всё, აბავთ ენერგია მომავსო. აბავთ ამიგოებო და სევდა არ დამანახოთ. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. შეიძლება live stream-იც იყოს ამის დედაც. ვინ იცის? ეს და ლოცვილი ვინ მოიყვანა აქ დაო.